ეს საზიზღრობაა, ნახე, სულ გადაყარეს ერთიანად. და დარწმუნებული ვარ, მთელი სანაპირო რაღაც ადგილები იქნება ესე სულ გავსებული ნაგვით. აი ესა დასაცავი. ეს ქმედებაა დასაცავი, მერე ვიღაცა დაგაჯარიმებს. პასუხს მოგთხოვს, აკიდებს ჯარიმას. და მერე იტყვი, რატომ არა მაქო? რაღაცა ბიჩოკი გადავაგდე, ერთი სალფეთქი გადავაგდე. ბიჭო, შენ თუ ერთი სალფეთქი გადააგდე, ყველა შენ გიყურებს ადამიანო. და ყველა შენ გბაძავს. თითო-თითო გადაგდებული რომ არის, ის თითო-თითო გადაგდებული იქმნება სხვანაგავე. ეხლა აქ მოტანილია და რავი, ერთიანად გადაყრილია როგორც ჩანს. რა ვიცი, თუ ერთ ადგილას გროვდებოდა ეს ნაგავი და პროსტა ყველა ვინც აქ მოდიოდა და აქ აგროვებდით ნაგავს და არ გაქონდათ თქვენ თქვენი ნაგავი, მაგარი უნამუსოები ხართ..